11 სექტემბერი ჩემთვის ასოცირდება შიშთან. Რაღაც დაუჯერებელ შიშთან და დაუნდობლობასთან. Მე მახსოვს პირველად, როდესაც ვიმგზავრე 11 სექტემბრის შემდეგ, როგორ მტრულად იყო განწყობილი აეროპორტში ყველა მგზავრის მიმართ. Ყველა ეჭმიტანილი იყო, ყველა ბარგი საშიში იყო, ყველა ადამიანი საშიში იყო. Აი და ყველაზე ძალიან ამან დამთრგუნა, რომ ადამიანი იყო ის ვისაც არ უნდა ენდო. Და ალბათ ყველაზე ცუდი რაც შეიძლება, რაც შეიძლება ელაპარაკოთ იმის შემდეგ, რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა, ამდენი დანაშაულო სიცოცხლე წავიდა ამ სამყაროდან, ალბათ ყველაზე დიდი რაც მოხდა, ეს იყო ადამიანებს შორის უნდობლობა. Თუ კი ელაპარაკებთ რელიგიებს შორის დაპირისპირებაზე, ალბათ ესეც ამასაც ამ უნდობლობის თვალით შევხედავთ. შევხედავდი მუსლიმებისთვის ქრისტიანები გახდნენ არასანდოები და ქრისტიანებისთვის მუსლიმები გახდნენ არასანდოები და როდესაც სამყაროში ვინმეს არ ენდობი, ეს იმას მე მგონი რომ მე შენ თვითონაც აღარ ხდები სანდო ადამიანი. იმიტომ რომ ყოველსმა ეჭვის თვალი თუ ყურო, ყველა ფეხის ნაბიჯზე რაღაც საფრთხეს უნდა ელოდე. Და შენც მტრის მოლოდინში ხარ და მტრის მოლოდინში მყოფი ადამიანი არ არის სანდო. ყველაზე მძიმე ალბათ ეს არის უნდობლობა. თუ კი ამ უნდობლობას გადალახავს ადამიანი ალბათ არ დაგვემუქრება დაპირისპირება, რელიგიურ ფონზე დაპირისპირება. იმისთვის რომ ვერ ვენდოთ ერთმანეთს, უნდა ერთმანეთს ვიცნობდეთ. Ერთმანეთის სატკივარს უნდა ვიცნობდეთ, ერთმანეთის სიხარულს უნდა ვიცნობდეთ. Და ზოგადად სამყარო უნდა მიხვდეს, რომ რაც უფრო მრავალფეროვანია ეს სამყარო, მით უფრო ლამაზია, მით უფრო მდიდარია და განსხვავებული არ უნდა იყოს საშიში, არამედ განსხვავებული უნდა იყოს კიდევ ერთი ლამაზი ფერი ამ სამყაროსათვის. აი ეს მოიტანა კიდევ ამ 11 სექტემბერმა, რომ განსხვავებულიც საშიშია, განსხვავებულიც რაღაც არასანდოა. Შეიცვალა თუ არა მუსლიმებსა და ქრისტიანებს შორის დამოკიდებულება, რა თქმა უნდა შეიცვალა. შეიცვალა იმიტომ, რომ რაღაცნაირად მტრულ ბანაკებში გადანაწილდნენ თითქოს. Და როგორც კი მტრულ ბანაკში გადანაწილდება ადამიანი რელიგიური ნიშნით, ეს იმას ნიშნავს, რომ სრულიად კარგავს იმ რელიგიასთან კონტაქტს, რომლის სახელითაც მოქმედებს. ის ქრისტიანი, ვინც ძალადობას მიმართავს ქრისტიანობის დასაცავად, სრულიად ანგრევს იმას, რისთვისაც იბრძვის. ის მუსლიმი, რომელიც თავისი რწმენის დასაცავად ძალადობას მიმართავს, სრულიად ანგრევს იმას, რისთვისაც იბრძვის და პირველ რიგში ზიანდება რწმენა. რწმენა შემოქმედისა, რწმენა სიყვარულისა, რწმენა ადამიანისა. Მე მაქვს იმედი, რომ კაცობრიობა გაიზარდა და ალბათ პრობლემებს აღარ გადაწყვეტს სისხლით და იქნებ მომწიფდა ის დრო, რომ თქვას ადამიანმა, რომ მშვიდობა უფრო ძლიერია რაღია, ვიდრე ძალადობა.